ცხოველთა დამცველებისა და აქტივისტების მოთხოვნის შემდეგ ჟირაფი ბენიტო მექსიკის ქალაქ ხუარესის პატარა ზოოპარკიდან ქალაქ პუებლაში სპეციალური კონტეინერით უფრო დიდ ნაკრძალში გადაიყვანეს. ჟირაფი ბენიტო ადგილობრივმა მოსახლეობამ და აქტივისტებმა გააცილეს. გული გწყდება ბენიტო რო ქტოვებს. მას ძალიან მივეჩვიეთ. თუმცა გვიხარია კიდევაც, რადგან ამ დრომდე ის ტყვეობაში იყო. აქაური ამინდი და საცხოვრებელი პირობები მისთვის შესაფერისი ნამდვილად არ არის. გასულ წლებში ბენიტო მარტო და არასახარბიელო პირობებში ცხოვრობდა. ის ქალაქ სიუდად ხუარესის ზოოპარკში პატარა გალიიაში იყო გამომწყდეული. საფულში გავრცელდა სურათები და ვიდეოები, რომლებშიც ჩანდა, როგორც ცდილობდა ბენიტო სიცხის დროს პატარა ჩრდილისთვის შეეფარებინა თავი. ახლა კი ოთხი წლის ჟირაფს შეეძლება ნაკრძალში შვიდ სხვა ჟირაფთან ერთად იცხოვროს. თუმცა მანამდე ერთკვირიან კარანტინში მოუწევს ყოფნა, რათა მან ახალ გარემოსა და საკვებთან შეგუება შეძლოს. ჩვენი მიზანია, რომ ბენიტო არამხოლოდ ფიზიკურად, არამედ ფსიქიკურადაც ჯანმრთელი იყოს. ამიტომ სხვა ჟირაფებთან ერთად ცხოვრება ძალიან მნიშვნელოვანია. გვინდა სწრაფად შეეგუოს მათ. ის საკმაოდ დიდი ხანი იყო მარტო, ამიტომ ადაპტაციისთვის გარკვეული პერიოდი იქნება საჭირო. თუმცა გვჯერა, რომ სხვა ჟირაფები ბენიტოს აუცილებლად მიიღებენ. აფრიკის ტიპის ნაკრძალში ბენიტო შესაძლებლობა ექნება აკაციის ხის ფოთლები ჭამოს, რაც ჟირაფებისთვის ერთ-ერთი საყვარელი საკვებია.